ჩერგოს კომენტარი გვაქვს. ჩერგო დიდი ხანია ერთის კეზერას. კეზერას აბრალებს უამრავ პრობლემას, რაც მის პარტიას, მის ქმარ შეემთხვა. მაგალითად, ის კი არ ახსოვს, რომ კეზერას დაფინანსებული აქცია იყო, როცა ბოკერიამ დაშალა ნაცმოძრაობა და საპარლამენტო ფრაქციის ნაცმოძრაობის, საპარლამენტო ფრაქციის დიდი ნაწილი მიისაკუთრა. მე ამბობს, რომ მე მაყუთი დახარჯა იმაში, რომ ბოკერია ჩამოეცილებინა ასპარესო და ტელევიზიის ფულს უხდის, რომ მე არ გამომჩდეო და არა სუ ტელევიზორშია თვითონ. ხოდა ნახოთ აბა რას ამბობს კეზერაზე ჩერგო. აინტერესებს დავით კეზერაშვილს დღეს ნაციონალურ მოძრაობაში. ჩალოფლება რა უნდა აინტერესებს, რა დიდი კითხვა მაგას უნდა. ნაციონალური მოძრაობა ქვეყანას ხო ვერ მართავს ახლა, რა ძალაუფლებაზეა საუბარი. ეს არის აბა რა გონდია. თამარ გესმით ჩემი? ძალაუფლებისთვის არის ბრძოლა, ძალაუფლებისთვის ბრძოლას ხედავთ, ოღონ ეს ცოტა სასაცილო მდგომარეობა არის, იმიტომ რომ არ არის ეს ძალაუფლება. ხო. კეზერასთან ამას პირადი პრობლემები აქვს ჩერგოს, როგორც უკვე გითხარით. იმიტომ რომ ამათ ყიდვას აპირებდა ვერიყი და ტანი. ჩერგოს აქვს ნათქვამი, რომ ბოკერიას 20000 დოლარს გადაუხდი ყოველთვე და აღარ გამოჩდესო. Ну, ეგეთი ლოხი რო არის კეზერა, ვიცოდი, იმიტომ რომ ლოხი რო იყო კეზერა, ვიცოდი, რომ ფორმულას აფინანსებს, მაგრამ ეგეთი ლოხი რო ბოკერიასთან ეს 20000 რატომ უნდა იყოს? თვითონ დაენდრევა. ხო, თვითონ დაენდრევა, მიუშვი და მე ვერ შეთანხმდნენ თვითონ ფინანსურ საკითხებზე, ანუ ბიუჯეტირება როგორ მოხდებოდა, გადარიცხვა გადმოიცვა კონტრაქტი ასე შემდეგ. ხო, არა, ნუ ლოხები. მოდი ახლა, კი ბატონო. მოდი ახლა ნახოთ ბოკერიას აზრი კეზერაზე და მელიაზე. მე მგონია რომ მის პოზიციას და ზოგადად პოზიციას რო უნდა მომხდარიყო ნაციონალურობის გაშემო შემოკრება, ყველაფერს კონდა გავლენა, კი? უარყოფითი იყო ეს. ჩემ პოზიციდან გამომდინარე, ისაც ნათელია რომ უარყოფითი მოჩა ჩემ პოზიცია მათ პოზიციისგან განსხვავდებოდა. მე მაჩნდა და მაჩნია პრაგმატულად და პრინციპულად ძალიან ცუდ საქციელად როგორც მოიქცენ ჩვენი პარტიის ყოფილი. ხო. აი, როგორი ტიპიც არის ისე უხეშად მოჭერით მეგობრებო და ამ შემთხვევაში საყვედური არ გეკუთით. მოკლედ კეზერას მიერ მოძულებული კოჰორტა არის, რომელსაც ესენი შეუერთდნენ, ესენი წინ მიდიან. რითი დამთავრდება, ბაჭო, შენი აზრით ეს ომი? კეზერა მოიგებს ცალსახად, ეხა რაზე ალბათ. ჩინა გამომდინარე, რომ კეზერა ფლობს კაპიტალს და იქნება გამომდინარე. თავარი ეგ არის, ხო? ესენი არიან წრუწუნები, რომლებიც და ისედაც გიგა არის. თავარი არის უფრო დემონიზირებული. ფულის წყარო საიდან მე წამოვიდეს? რასაკურველია წავლენ კეზერას. ანუ მელიაშთან არის კომბოსტო ამავდროულად. გუბოზი კი ეძებს უკრაინაში დაფინანსებას ვიღაცას დღეს გააგზავნა აგერ გაუშვი, ხო? მელიას იყიდიან. და ფეხზე წამოვდგა თავი თავის. კეზერა იყიდის, ან თუ ვერ იყიდის, აღმოჩნდება ის, რომ უბრალოდ მელიას ამბიციებმა სძლია და უბრალოდ პიროვნულ საკითხებში ვერ დალაგდნენ და მე მელიას ექნება არჩევანი, რომ ან ლელოს მიეყიდოს, ან ლელოს რატო უნდა იყოს მელია? ხო, არ ვიცი, ან ლელოს, ან არ ვიცი, მე მეორე არავის არ უნდა. მეორე კიდე რა არის, რაღაცა დროა. არა, ლელო და ხო. არა, აი სიტყვაზე ლელოს ან დროას, ან გადაყლაპოს, ან გადააყოს. არა, როგორ არის, თირო მელია იმიტომ იყო საინტერესო, რომ რაღაც გარკვეულ ძალას ფლობდა, ხო? ნაციონალური მოძრაობის სახით. არა, ნაცებიდან ეგ. ხო და ეგ თუ წავა, მაშინ არავის არ დაჭირდება, ვაფშე არავის რა. დროას კეზერას მაყუთი არ, კეზერას თუ არ მიეყიდება, დროაშიც ვერ იქნება. ეგრევე ვთქვათ? ხო, ეხა არაფერი არიზმატული ტიპია, მართლა ყველაზე მორალურად და შინაარსურად შერყუნილი ის რო გაიჩითა. თან კეზერას მაყუთია და თან რუსული. ხო, ნუ ეხა. ხათ შორის რუსულესი თან.